დღევანდელ აქციას არასამთავრობო სექტორიც დააკვირდება. მონიტორინგს ჩაატარებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება, კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის და საზოგადოებრივი დამცველი. მონიტორები დემონსტრაციის მსვლელობას, ასევე მონაწილეების გადაადგილებას დააკვირდებიან. ეს პროცესი წინასაარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ნაწილია. კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის აქციის წინ სპეციალურ განცხადებასაც ავრცელებს და შინაგან საქმეთა სამინისტროს ასევე ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს დემონსტრაციის მონაწილეთა უსაფრთხოება ყველანაირად უზრუნველყონ. ანალოგიური თხოვნით მიმართავს ხელისუფლებას საზოგადოებრივი დამცველიც, რომელიც დღეს გორში მონიტორინგისთვის სამ მობილურ ჯგუფს გააგზავნის.